პროდუქცია საერთაშორისო ჩართ ამერიკული სიმპოზიუმის ვიდრე მთლიანი რეგიონი ჩვენს გარშემო. ქართულ მეწარმეებს მიეცათ უნიკალური შანსი გავიდნენ ძალიან დიდ ბაზარზე, მისივე შეფასებით ეს საქართველოსთვის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის საფუძველი იქნება, რაც საქართველოს მოსახლეობას მეტ სიკეთეს მოუტანს. სასტუმრო რედისონში ორდღიანი ქართულ-ამერიკული სიმპოზიუმი მიმდინარეობს. სიმპოზიუმზე ქართული კომპანიები პენტაგონის სატენდერო პირობებს ეცნობიან. ჩვენი დღევანდელი ღონისძიების ამოცანა არის, რომ სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან და რომელიც ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილია თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში, გამოყენებული იქნას იმისათვის, რომ გაცილებით უფრო მეტი სარგებელი მიიღოს როგორც ქართულმა ბიზნესმა, ისე ყველა ჩვენმა მოქალაქემ იმ მექანიზმებით, რომელსაც თავდაცვის ამერიკის შეერთებულ შტატების თავდაცვის ლოჯისტიკის სააგენტო გვთავაზობს, კერძოდ ის, რომ ქართული პროდუქცია მოხვდეს მათი შესყიდვების ქსელში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი ბაზარი. ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე ნებისმიერი ქვეყანა მეზობელი, ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე რეგიონი ჩვენს გარშემო, იმისათვის რომ მოახდინონ მეტი ქართული პროდუქციის ექსპორტი, რაც არის საფუძველი საქართველოში ახალი დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიპოვოთ წყარო, ვინც ავღანეთისთვის სამხედრო ინვენტარს მოგვაწვდის. ასევე მნიშვნელოვანია ამისთვის გრძელვადიანი პარტნიორი ვიპოვოთ. მუხარულები ვიქნებით, თუ ეს პარტნიორი საქართველო იქნება. ეს საქართველოს ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი წინსვლა იქნება.